აი ესეც ესე. ახლა დადგა დრო რომ ჩვენი სტუმრები წარვადგინო და ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი ინფორმაცია აქვს ჩვენი მაყურებლებისთვის და თეატრის მოყვარულ ადამიანებისათვის. ნოდარ დუმბაძის, რა თქმა უნდა, ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა სახელმწიფო თეატრში 31 იანვარს ექსპერიმენტალური სცენა ამოქმედება და პირველი სპექტაკლი იქნება 7+1 და აი ამ სპექტაკლის რეჟისორი და თეატრის მსახიობები ყავთ დღეს ჩვენ სტუმრად, რეჟისორი გოგა კაჩიბაია და მსახიობი მერა ბრეკაშვილი, გია გოგიშვილი და ხატია მელქაზე. ძალიან საინტერესო შემადგენლობით. პირველ რიგში ალბათ გვაინტერესებს რა მოხდება ამ ექსპერიმენტულ სცენაზე, არა? რა მოხდება ამას თავად რეჟისორი გვეტყვის? რა თქმა უნდა. კარგით, ისეთ პატარა განმარტებას გავაკეთებ. ამ ხორ შეიძლება. არა, არა, არა. ძალიან როგორც აღნიშნა, სწორედ აი ნოდარ დუმბაძის სახელობის მაყურებელთა თეატრში იხსნება კიდევ ერთი სცენა ექსპერიმენტული დარბაზი, ექსპერიმენტული თეატრი და სწორედ ამ თეატრს ეყრება საფუძველი ამ სპექტაკლით, რომელსაც ჩვენ წარმოვადგენთ 31-ში გვაქვს პრემიერა. დიახ. იმის გათვალისწინებით, რომ ექსპერიმენტული დარბაზი უნდა გახსნილიყო, მიმართეთ სწორედ ამ პიესას, ლაშა ბუღაძის პატარა პიესების მიხედვით არის, იმიტომ რომ თვითონ ეს პატარა პიესები თავისთავად უკვე ექსპერიმენტული ტექსტებია, აბსოლუტურად ერთმანეთისგან განსხვავებული პატარ-პატარა ნოველებია, ძალიან ნაცნობი, ძალიან სასაცილო, ცოტა ისეთი გროტესკული, აბსურდული იუმორის კუთხით დანახული. კადრებს ხედავთ თან ჩვენი მაყურებელი. ძალიან ნაცნობი სიტუაციები და ნაცნობი გვირები გაცოცხლებიან მაყურებლისთვის, თუმცა ყველა ნოველაში პრობლემა არის და ცოტა შეიძლება სევდიანი და მტკივნეულიც იყოს ალაგ-ალაგ. რა მსახიობებიც იცი რა მაინტერესო სახელმწიფოს უნდა გითხონ, 31-ში არის პრემიერა, აი ექსპერიმენტალური სცენის პრემიერა, საერთოდ საპასუხისმგებლო, ესაა ეს დარჩება ისტორიას, რომ პირველი სპექტაკლი ითამაშეთ თქვენ. ცოტა არ იყოს ისეთი საშიში? კი. ხაბია, შენი აზრი მაინტერესებს. არა, საშიში არა, პირიქით სასიამოვნო ძალიან. მართლა? ძალიან კარგი. ამაზე არ მიფიქრია, თორე შეიძლება უფრო შემშინებოდა. ხო, ეს დასაფიქრებელია. მართლა პირველი და უცებ სასაცილოა, აი როგორც გოგამ თქვა, სასაცილოა სატირალი რო არ იყოს, იმიტომ რომ ყველა ნოველაში ისეთი პრობლემებია, რომელიც არის გასათვალისწინებელი და ჩვენ თუ შევძელით ის, რომ მომავალში ვიღაცა დაფიქრდება და აი ასე არ ვარგარო იტყვის, იქნება კარგი რა. ბატონო, მაგრამ მე ისე რატო ვახსენე, აი ჩვენ მსახიობები ხართ, ჩვენს მსახიობები ვართ და აი ეს ამბობენ ხოლმე მაყურებლების, რეჟისორების პირველი მსახიობი როგორც დაიწყებს თამაშს, ისე მთავრდება სპექტაკლი, ისე მიდის და ხო და არა, ნუ ესე ასე ამბობენ, ხათე შენ იწყებს სპექტაკლს? მე ვარ წამყვანი კონფერენცია. ხო, წარმოვიდგინე როგორც ჩვენ დაიწყებ, აი ასე წავა ამ ექსპერიმენტალური სცენის ასე ვთქვათ, წარმატება თუ არა წარმატება. ვაი. ხო, აბა, ვიტყვი რომ ძალიან კარგია. აბა, სავაიო არა, გაგიკეთეთ საკითხი. მე მგონი ძალიან შევაშინე ხათი. არა, არა, არა. ეს სპექტაკლის მთავარი საკითხია. ხათი ასეთი ადვილი შესაძლებელია? არა. თვითონ ნოველებია. ცალცალკე სხვადასხვანაირი ყველა ნოველას თავის სათქმელი აქვს. აი, ჩემ ნოველაში აი მთავარი აზრი რა არის, აი რისი თქმა უნდა. უბრალოდ ბოლომდე არ მინდა რომ გაჟღერდეს, მაგრამ ისე აა ეს კარტები გავხსნა. კი, კარგი, კარგი, გავხსნათ კარტები. სანახე უნდა ნახოს მაყურებელმა რა აზრი აქვს. ისე მტკივნეულათაც არა აქვს ნათქვამი ლაშას, რომ ადამიანი მკვდარია. აი, მკვდარი ხარ, გეუბნები, არ და ცოცხალია. კაცის ფუნქციის დაკარგვაზე აქ ლაპარაკი, ოღონ იუმორში ეს გაკეთებული, ცოლი ეუბნება მკვდარი ხარ. აჯერე აბსურდი სიტყვებია. აჯერე აბსურდი მკვდარი ხარ. სახში ხარ, ოღონ ფუნქცია აღარ გაქვს მკვდარი ხარ. დაიცით რა მაინცებს, აი რა ასაკის მაყურებელზე არის გათვლილი თქვენი სპექტაკლი? 17+ ჩვენ გვაქვს მითითებული. ან ცენზი როგორც ეძახიან აფიშაზე, ეს არის ჩვეულებრივად საღამო სპექტაკლები ვაფიქრება 8 საათზე, არასაბავშვო და მითითებულია პირდაპირ. 8 საათზე დაიწყება საღამო სპექტაკლები. ისე რა მაინტერესებს? ხო, აი ამ ექსპერიმენტალურ სცენაზე დაიდგმება, თქვათ, +17, თქვათ, ასაკობრივი ზღვარი იქნება 17, თუ იქნება საბავშვო სპექტაკლები? ვერ გეტყვით, მე როგორც სამხატვრო ხელმძღვანელი გადაწყვეტს ბატონი დიმიტრი ღვთისიაშვილი, როგორ გესაიღებს სცენა. ხო, ალბათ უფრო შეიძლება იყოს საბავშვო, ოღონ ექსპერიმენტალური რაღაც ამ თოჯინებით, ან რამე გააჩნია ექსპერიმენტალური საკეთებისთვის საბავშვო. მე მაინც გონია რომ ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრი, იცი რა არის, ეს არის თეატრი, სადაც
პატარა ბავშვები პირველ ნაბიჯებს დგამენ, თუ როგორ უნდა მოიქცნენ თეატრში, როგორ უნდა უყურონ სპექტაკლს და ასე შემდეგ. აი თქვენ თუნდაც მსახიობები, თუნდაც რეჟისორები, როგორ ახერხებთ ამას, რომ ბავშვებთან სპეციფიურია თამაშიც, იქ ლაპარაკოს ვიღაცა ლაზერს მოგონათებს, ვიღაცა ტელეფონზე უპასუხოს, ტრენერულია ეს ყველაფერი. როგორ ახერხებთ ამას, რომ ის თქვენი სათქმელი სპექტაკლით ბავშვებამდე, რომლებიც არიან ანცები, ცელქები, ამ ყველაფერს მიტანას? ეცით რა არის ახლა მეტნაკლებად ეს ხერხდება ხოლმე თუ სპექტაკლი მაინც საინტერესოა. Ну ახლა კი გამონაკლის შემთხვევები ხდება და ამისთვის ასეთი ბავშვები ყოფილი შემთხვევა გაყავთ კიდევაც დარბაზიდან. Ну ზოგი საერთოდ არაფერი არ ინტერესს, მაგრამ სპექტაკლი თუ საინტერესოა, თუ ჩართულია ბავშვი ხო და აი ზუსტად თუ არის მიწოდებული იმ ასაკობრივი ზღვარისთვის, თუ არის გაკეთებული რა ასაკის მაყურებელიც არის, მე მგონი ასეთ შემთხვევები რა ვიცი ბოლო დროს არ არის. აა ერთი თეატრი უნდა გაიხსნას კიდე ძნელად ახსასრულებს. არა, არ ხდება ეგეთი რაღაცა. მოდი სპექტაკლს მიუბრუნდეთ. აი საინტერესოა თავად ავტორი თუ დასწრებია რეპეტიციებს. კი, ავტორი დაგვესწრო ესე სამზადისში. რა შეიძლება ხო არ აქვს ან რაღაც ხო არის, რჩევები ხო არ მოგცათ. არა, ეს რა ხა მე ცოტა ისე არ გამოგვივიდეს. ახლა ლაშაც როგორ ესწრებოდეს ძალიან კარგი ნებოდა, მაგრამ ლაშა მგონი ერთ ორ ინტერვიუში აღნიშნა კიდევაც. გვაქვს ესეთი სტალინის სკეჩი და ეს ძალიან აბსურდულ სიტუაციაში ხდება სტალინი მოკლედ ფოთის სასტუმროში ღამენ ახლა. და ყველაფერს აღვიტყვი, მაგრამ რე აღმოჩნდება თითქოს ორეულია სტალინის, მაგრამ ჩვენ ისე გავაკეთეთ, რომ მაინც გონია რომ სტალინია რაღაც ის საინტერესო. ეს ნოველა ნახა აწყობილი თავიდან ბოლოს. Ну ჩვენ გვაქვს ესეთი გადაწყვეტა სპექტაკლში, რომ კაბარე არის, პატარა კაბარე სცენაზე უცვლელ დეკორაციაში თამაშდება აბსოლუტურად ყველა ნოველა. ხატი არის კონფერენცია, ხატიას უფრო მეტი დატვირთვაც აქვს. რაღაც მთელი სპექტაკლის განმავლობაში ისეთ მნიშვნელოვან დედის მონოლოგს კითხულობს, რომელსაც არაცლიან სულ მუდამ რაღაც მიზეზების გამო. ეს არის შემკვრელი პრინციპი და გამაერთიანებელი მთელი სპექტაკლის. რა ვიცი, ლაშაკმა ოფილი დარჩა იმ სახეობებს იტყვიანი. ხატი აბრე, შეხა რა ვთქვი, ამ ჟანრში როგორ ძანში ვიმუშავე, ძალიან დაგვეთანხმა ყოველთვის. ძალიან კარგი, შემკვრელი. თქვით ხო, შენ იწყებ სპექტაკლს, ძალიან ესეთია, საინტერესო, თან რაღაც ესეთი გრიმი გაქვს. მოდი გითხარი შენი როლის შესახებ, ხო, ცოტა ესეთ ბანალური კითხვაა, მაგრამ ძალიან საინტერესო პასუხი შეიძლება გაცემ ყველა. ანუ ხატიას გადავაყროლებ ხო, მიხედე რა საკუთებს მიხედე ხო. ასევე ვარ ბატონი რეჟისორის დამოკიდებულება საერთოდ ყველაფრის მიმართ, რატომაც დგავს ვარ მე. ცოტა ინტრიგასაც ვტოვებ, ხაცხადებ ანუ სკეჩს და ცოტა ინტრიგასაც ვტოვებ მაყურებელს, თუ რა შეიძლება მოხდეს. შეიძლება სხვა რაღაც ხდებოდეს და პირიქით გამოვაცხადო, თქვა რა. ძალიან საინტერესო როლია. და მუშაობის პროცესი ძალიან საინტერესო იყო. და მაინტერესებს ესეთი რაღაც. დღეს ძალიან ბევრი სპექტაკლი იდგმება. თქვა თქვენი სპექტაკლი რითი იქნება გამორჩეული, რომ მაყურებელი მომიდეს თქვენ სანახავად? ყველაფრით. არა, ეს არის რეალობა, აი როგორ გითხრათ, აი სასაცილოა ყველაფერი, მაგრამ მე რო ფიქრდებით, რომ ეს რეალობაა და მართლა სატირა. მართლა ხდება ეს სინამდვილეში, ოღონ ამას ხმამაღლა არავინ არ ამბობს, ან თუ ამბობენ ასე ვიწრო წრეებში, არა და სინამდვილეში ხდება. ანუ ყველა აღმოჩნდა. ოღონ როდესაც ამას ამბობ ხმამაღლა, ყველა ქართველი ღიზიანდება. კარგი, მაშინ ესე დავსვამ. როგორ ესეთები, ხო, ესეთ ხარ. იცი რა მაინტერესებს, თქვენი სპექტაკლი დღევანდელ ცხოვრებასთან ახლოს არის ეს? კი. დღევანდელი ცხოვრება. ნუ უფრო ცოტა იქეთ იყო, მაგრამ ახაც არის. პროტესში აყვანილი, მაგრამ მაინც დღევანდელი ყოფა ცხოვრება. ნებისმიერი ადამიანი თავის თავს ამოიცნებს პერსონაჟს. ნუ ყველა ვერა ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ ეგეთებიც არიან. ყველა არის. ხო, შეიძლება გავიხსენებთ. ხო, ყველა რო იყოს მაშინ ტრაგედია იქნება. ტრაგედია იქნება, მაგრამ იუმორი. აი ისიც არის უბედურება, რომ აი გამონაკლისები ცუდი არსებობენ და ჩვენს ირგული. და ჩვენ გვინდა რომ უფრო უკეთესი იყოს, ხო? ხომ ლამაზი ჩემი წოლის არ იყოს. გვინდა კიდე უფრო უკეთესი იყოს ჩვენი ქვეყანა და უფრო მშვენიერი გვინდა რომ იყოს რა. ძალიან დამაინტრიგებელი წინადადება გვითხრეს მსახიობებმა და რეჟისორმა. ალბათ დარწმუნებული ვარ, მაყურებელსაც ძალიან აინტერესებს და ერთი სული აქვს, როდის უნდა მოვიდნენ ბილეთებთან დაკავშირებით რო გითხრეს, არის კიდე და შეიძლება ბილეთი 31-ში აღარ არის უკვე, მინდა გითხრათ. ხო, საიდუმლო წყაროებით მითხრეს რა. რა ვიცი, არის აფიშა გამოკრული და რა ვიცი. რეჟისორო ერთი 3-4 ბილეთი რა ჩვენთვის შეიძლება პირველი. გადავდეთ. კარგად. ისა თქვენ გარდა როგორც მოვხედავ კიდე. ოღონდ პრემიერაზე. ნამდვილად ბევრი სახელია, ნინო ლეჟავა.
აგერ ჩვენი მსახიობის სახელი არ მახსოვს, შემახსენეთ. გიორგი კაჭახიძე. გიორგი კაჭახიძეა. ბევრი ძალიან საინტერესო და ძალიან ისეთი ნაცნობი მსახიობი იღებს მონაწილეობას მაყურებლისთვის და აი ჩვენი თეატრის ერთ-ერთი ძირითადი ისეთი ხა ეს ცოტა მოვერიდები ამ სიტყვას მანერ არ გამიგონ, მაგრამ აი ბირთვი რასაც ქვია, ანუ მამოძრავებელი ახალგაზრდები არიან ისეთი მაგარი მსახიობებია. ორი შემაჩნია არის ძალიან ბევრი მსახიობი და ძალიან კარგი მსახიობი, ბევრი კარგი მსახიობი და ბევრი რაც ხარ, მით უფრო ბევრი კარგია და ბევრი ცუდი. აი ამ შემას მსახიობი იყო. ფეში რო თამაშობ სამ სპექტაკლს, ბევრი მსახიობია საჭირო. ისე რა მოდი ესე თქვა, რომ თეატრი საერთოდ არის ერთი დიდი ოჯახი. სადაც არის კონფლიქტები, სადაც არის ინტრიგები, სადაც არის ძალიან დიდი სიყვარული, სადაც არის კონფლიქტი. რას ვერასწრებ? კონფლიქტს ვერ ვასწრებ. ესე თეატრი არის. 27 სპექტაკლი გამოვიდა ერთხელ. არ კონფლიქტი უნდა მოასწრო. ეხრეჟები ჩხუბობენ. თეატრში რო ჩემთან ჩარტიშვილის ინიციატივით ეს გამოკლება, მე მგონი მეორე წელია ტარდება თეატრალური, ანუ სადრამდე სპექტაკლი დაიდგა, როგორც და სხვა შორის ხატია დასახელდა. უი, ეს დამაგი ყველაზე პროდუქტიულ, ასე ვთქვათ, საქმიობად ყველაზე მეტი სპექტაკლი აქვს ნათამაშები. გილოცავ ხატია ამ წარმატებას და გვინდა რომ სულ წარმატებები გისურვოთ, ყველა ბევრი პრემიერა, ანშლაგები და ყველაფერი საუბარი. ეს არის მისი რეჟისორის და ჩვენი თეატრი პირველ ადგილზეა თეატრებში. რომ ხატი ესეთი კარგი მსახიობია და რა თქმა უნდა თავის და აი ამ თავის შრომის, რომელიც მან 4 წელი თეატრალურ უნივერსიტეტში ჩაატარა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენი სტუმრები დილიდან. წარმატებებს გისურვებთ, ბევრი პრემიერას და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენ მაყურებელს 31 იანვარს. 31 იანვარს აუცილებლად უნდა მიყვეთ. თეატრში არის პრემიერა, არა სპექტაკლი, არა მარტო სპექტაკლის და 7 პლუს 1, არამედ ექსპერიმენტალური სცენაც ამოქმედება და აი ეს ადამიანები, რომლებიც დღეს ჩვენი სტუმრები. შეიძლება ბატონი რეზო თავართილაძის სახელობის იქნება ეს ექსპერიმენტული. აა ეს ჩვენ არის. ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრში გაიხსნება ექსპერიმენტალური სახელობის ექსპერიმენტალური სცენა. და დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ გოგა ქაჩიბაია და მსახიობები მერაბ ბრეკაშვილი, გია გოგიშვილი და ხატია მერქაძე. წარმატებებს გისურვებთ. ეხლა ისე დაიწყება ჩვენ თეატრში. გათამაშება სახში რო წახვალთ, შეგიძლიათ ხვალ ნომერზე 255-80-80 მოიგოთ მობილური ტელეფონი, ჩაიდაი გასკურა იუნიკარტის გარეთი, მანამდე გავიდეთ რეკლამამდე და უკვე რეკლამამ გასკურა, მოიგეთ გასკურა, რა კარგია. დროებით.